საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე თელავში სტიქიის შედეგად დაზრალებულ მოსახლეობას შეხვდა და აღნიშნა სამუშაოები გაათვალიერა. მისი განცხადებით ხალხმა უნდა იცოდეს არსა და არასდროს ქართული სახელმწიფო მათ არ მიატოვებს და მოსახლეობის დასახმარებლად ხელისუფლება მაქსიმუმს გააკეთებს. დავით ბაქრაძემ დღეს ერთ-ერთი სახლის სახურავზე წავიდა და გადახურვის პროცესს უშუალოდ გაეცნო. ჩვენ მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ, რომ აღმოფხვრათ ის უბედურება, რომელიც სტიქიამ დაატრიალა ამ რეგიონში, მაქსიმალურად დავეხმარებით მოსახლეობას. და ისევ მეორე თავი, რაგანაცაც უნდა ქონდეს და აქვს დღეს მოსახლეობას, არის ის, რომ მათ გვერდით დგას საქართველოს სახელმწიფო, მათ გვერდით დგას საქართველოს მთავრობა და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ხალხი არასდროს აღარ იყოს მარტო.